კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრი ბათუმის საკრებულოს მერიასა და ბაღების გაერთიანებას სპეციალური კომისიის შექმნას სთხოვს, რომელიც ბათუმის ბაღებში არსებულ ვითარებას შეისწავლის. მერაბ ღოღობერიძე აცხადებს, რომ აღნიშნულმა კომისიამ პირველ რიგში ბათუმის მეორე საბავშვო ბაღში რამდენიმე დღის წინ თანამშრომლების ჯერ გათავისუფლების შემდეგ კი მათი უკან დაბრუნების ფაქტი უნდა შეისწავლოს. ბრალეულების გამოვლენის შემთხვევაში კი დამნაშავე სამსახურიდან გათავისუფლდეს. მონიტორინგის ჯგუფის შექმნას ბათუმის ბაღების გაერთიანების თავმჯდომარეც ეთანხმება და აცხადებს, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით მერიას თავადაც მიმართა. მისივე თქმით, საბავშვო ბაღებში არსებული ვითარება შესაძლოა გაზრდილი კონტინგენტით იყოს გამოწვეული. ის პრობლემა, რომელიც ქალაქ ბათუმის ნომერ მეორე ბაღში დადგინდა, ჩვენ ვეხმაურებით ამასაც, მაგ გვაინტერესებს, ამას დაკავშირებით იმუშაოს კომისიამ და ნამდვილად შეისწავლოს თუ რა მოხდა იქ განვითარებულ რასთან ჰქონდა გადაცენა, სან ჰქონდა ადგილი მასწავლებლებს, თუ დადგინდა რომ მასწავლებლებს ჰქონდა გადაცენა მართლაც უნდა იქნეს გათავისუფლებული, თუ არა, მაშინ ქალბატონო ნატალიამ უნდა მოიხადოს ბოდიში და უნდა დატოვოს თანამდებობა. მეთვლი რომ ნამდვილად საჭირო არის, ამ ეტაპზე ქალაქ ბათუმის თვითმმართველობის მიერ უნდა შეიქმნას მონიტორინგის განმახორციელებელი შესაბამისი ჯგუფი, წერილი მიწერე მერიას, სადაც გაწევრიანებული იქნებიან საკრებულოს დეპუტატები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციიდან და ასევე მერიის შესაბამისი სამსახურებიდან.